გამარჯობათ მეგობრებო. ბოდის გიხდი დიდი პაუზისთვის ჩემი YouTube არხზე, მაგრამ მაინც გიბრუნდებით. გესმით ალბათ რომ ახლა სეზონი არის, საქმე ძალიან ბევრი არის და ვიდეოს ჩაწერისთვის მოცლა ძალიან ძნელია. მაგრამ განსაკუთრებული შემთხვევა არის ახლა და უბრალოდ ამ საკითხზე ვიდეო და იმედია ვიდეოების სერია რო ჩამეწერა არ შეიძლება. მოკლედ, რო გითხრათ, საუბარი იქნება აი ამ აპარატზე. ეს მოტო ჩემს სახელოსნოში რამოდენიმე დღის წინ მოხდა და მომეცა საშუალება რომ მეყიდა ეს მოტო. ეს მოტო ვიყიდე, იმიტომ რომ ჭირდებოდა კიდევ ერთი მოტო, არამედ ჩავთვალე რომ ესეთი შანსის ხელიდან გაშვება არ შეიძლება. მიუხედავად ჩემი გამოცდილებისა და პრაქტიკის, მე ეს მოტო პირველად შემხვდა პრაქტიკაში და სიმართლე გითხრათ არც ვიცოდი ამ მოტოს არსებობაზე, იმიტომ რომ მე ვისწავლე ხელობა შტატებში, სადაც ეს მოტო არასოდეს არ არის, არასოდეს არ არის ახლა დღესაც. მოკლედ რომ მოგიყვეთ ამ მოტოს ისტორია, ეს არის Honda VT500i, ალბათ ბევრმა იცით რომ VT სერია ეს ესეთი კრუზერები არის Honda-ის, მაგრამ ეს კრუზერი არ არის. მიუხედავად იმისა, რომ სხვა VT500 არა iti ბოლოში, ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, კრუზერი არის Honda-ის. ამ შემთხვევაში ეს i ნიშნავს ევროპა, Honda ევროპას ეძახიან კიდე ამ მოტოს, იმიტომ რომ არც თუ ისე დიდი ტირაჟით გამოვიდა მხოლოდ ევროპის ბაზისთვის. არც ამერიკაში არ იყიდებოდა, არც იაპონიაში არ იყიდებოდა, ეს საკმაოდ იშვიათი არის. და რა არის განსაკუთრებული ამ მოტოში? ეს მოტო არის გამოშვებული 1993 წელს. მოგეხსენებათ, 93 წელს ეკონომიკა ძალიან სწრაფად ვითარდება, ბაზრები იზრდება და რა თქმა უნდა, მოტოციკლებისთვისაც მე ვფიქრობ, რომ 80-იანი წლები ოქროს ეპოქა არის. ძალიან ბევრი ახალი მოდელი იქნა, ძალიან ბევრი საშუალება ჰქონდა წარმოებლებს, რომ ექსპერიმენტები მიკეთებინათ, ძალიან ბევრი ექსპერიმენტალური მოტო გამოდის, რომელიც როგორც ეს მოტო მხოლოდ ერთი სერიით შემოიფარგლა, ხო, ამას გაგრძელება არანაირი არ ჰქონდა და ამ მოტოში განსაკუთრებული ის არის, რომ ძალიან ბევრი ექსპერიმენტალური ტექნოლოგია არის გამოყენებული ამაში, რომელიც მარტო ამ მოტოზე იყო და შემდეგ უკვე გაგრძელება ვერ ნახა და ბევრი რაღაცა სხვათა შორის ამ მოტოებში VT500-ში ისეთი რაღაცა გამოიყენეს, რაც მერე გაგრძელება, რა თქმა უნდა, ნახა და დღემდე ამ მოტოზე დაფუძნებული და ამ მოტოზე დაწყებული სერია Honda Shadows-ი გამოდის. ესაც კი შეიძლება ამ მოტოს ყიდვა. ეხლა კონკრეტულად ამ მოტოზე რო ვიტყვათ, ეს გერმანიიდან მოხდა ჩვენთან, სულ ერთი ადამიანის ხელში იყო, ძალიან პატარა გარბენი აქვს, 40 წლის მოტოსთვის სულ 34,000 კილომეტრი და საკმაოდ კარგ მდგომარეობაში შეინახა, მშრალ ადგილას იყო, დარწმუნებული ვარ, დაჟანგული არ არის და ტექნიკურადაც იდეალურ ფორმაში არის ეს მოტო. ჩვენ პირველი ეს სერია ამ მოტოზე იქნება ამ მოტოს წინა მუხრუჭზე, ეს ძალიან საინტერესო მომენტი არის, რომელზეც მე მინდა მოგიყვეთ, იმიტომ რომ ყველაფერს დავანებოთ, ეს რაღაც უნიკალური სისტემა გააკეთა Honda ამ მოტოსთვის და მე რამდენადაც ვიცი, არანაირი გაგრძელება ამას აღარ ჰქონდა. რატომ? ვერ გეტყვით და პროსტო გეტყვით, იმიტომ რომ ყველაფერი ამ მოტოს მუხრუჭში არის ძალიან ძვირი. ყველა ტექნოლოგია, რაც გამოიყენეს, არის არც თუ ისე მარტივი, ძალიან კარგი, ხარისხიანი, მაგრამ ძვირი. და შემდეგ მოტოებზე უკვე ეს სისტემა რა თქმა უნდა არ იყოს. კარგით, შევიცვალოთ ახლა რაკურსი. ესეც ჩვენი მუხრუჭები წინა. ბევრი სხვათა შორის შევიდა რომ შეხედავს ამ მუხრუჭს, ეგონება რომ საქმე გვაქვს
ბარაბანთან. ანუ ეგრეთ წოდებულ ბარაბნის მუხრუჭთან, იმიტომ რომ სამუხრუჭე დისკი აშკარად აქ არ არის. მაგრამ გეტყვით, გამოგიტყდებით, რომ ეს არ არის ბარაბანი, მაინც სამუხრუჭე დისკი აქ არის, უბრალოდ არ ჩანს. ძალიან გავს ეგ სისტემა, ანუ ძველ სპორტულ ბარაბნებს, უცებსად აი ესეთი მრგვალი ფორმა ქონდა და ფანჯრები იყო სპეციალური გაკეთებული, პატარა ბადეებით, ან ფილტრებით, რომელიც ბარაბანს აგრილებს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ბარაბნის დისკების პრობლემა არის ის, რომ ისინი ხურდება ძალიან, მაგრამ საკმაოდ კარგად მუშაობს, საკმაოდ დიდხანს დიდი მოდების წერტილი აქვს ხუნდის სამუხრუჭე თვითონ ბარაბანთან, სამუხრუჭე ზედაპირთან, მაგრამ პრობლემა ბარაბნის არის, რომ გაგრილება არ ყოფნის. და დისკი მაგ პრობლემას აგვარებს, მაგრამ დისკის პრობლემაც ის არის, რომ ღია სისტემა არის, მაგ სისტემაზე ხდება წყალი, ხრეში, ქვევი, კენჭები ხანდახან მიჭედება, ყველას მოქსვლი ალბათ რომ ხმაჩდება, წრიპინის მოხუჭებს მერე ქრება, ასევე ზეთი შეიძლება მოხდეს, ხო, ჩვენ ვიცით, რომ აქ თვითონ ამორტიზატორში ზეთია და ხშირად შეიძლება გაუშვას ეს ამორტიზატორმა ზეთი სარნიკიდან და მოხდეს დისკზე. ამიტომ ხონდამ გადაწყვიტა, რომ რაღაცა ჰიბრიდი გაეკეთებინა ბარაბნის და დისკის მუხრუჭის და გააკეთა ესეთი inboard ventilated disk system, ანუ დახურული ვენტილირებადი დისკის მუხრუჭი. გარდა მუხრუჭისა, ალბათ ხედავთ, რამდენად საინტერესო თვითონ ბურბალია, ხო? უჟანგავი მეტალისგან გაკეთებული, აწყობილი არის ეს სისტემა, აი ესეთი სამი დელტა არის, რომელიც ბოლტებზე და გაიკებზე არის აწყობილი თავისივე უჟანგავი მეტალის დისკზე. გეტყვით ერთ რამეს, რომ ეს საკმაოდ ძვირი სისტემაა, იმიტომ რომ როგორც წესი დისკი ერთი დეტალი არის, ამ შემთხვევაში კიდე ბევრია, ალბათ 15 დეტალამდე არის გამოყენებული, ამას ყველაფერს აწყობა უნდა, კალიბრაცია უნდა, ამაზე დრო მიდის, სამუშაო საათები და ასევე იცით, რომ უჟანგავი მეტალი ძალიან ძვირია, მით უმეტეს მაგ დროს 80-იან წლებში და ფაქტიურად არ გამოიყენება არსად მოტოებში, უფრო ალუმინია და უჟანგავი მეტალის გამოყენებას ურჩევენ ჩვეულებრივ რკინა აიღოს, მოიქრომოს, ხო, ესეთი ძვირიანი პროცესი გაიაროს, როგორც მოქრომა, ვიდრე უჟანგავი მეტალი გამოიყენონ, მაგრამ ისევ და ისევ ჩვენ ახლა 80-იანებში ვართ, 83 წელი არის, მე 1 წლის გახლა ვართ და ვიღაცამ გერმანიაში იყიდა ეს მოტო. და ალბათ იგივე შეკითხვა გაუჩნდა, რასაც დახედე წინ ბურბალს, ეს რა არის. მოკლედ, ბევრი დრო არ წაგართვათ. ჩვენ ხედავთ აქ ჩვეულებრივ აი სუპორტს, კალიპერს, რომელზეც ალბათ იცით, რომ სამუხრუჭე ხუნდებია, მაგრამ სად არის ჩვენი დისკი სამუხრუჭე? და აი ხო რომ მივიდეთ სამუხრუჭე დისკამდე. მე უკვე დაშვებული მაქვს აქ ბოლტები. აი ეს იხსნება. ესეც უჟანგავი მეტალის არის, აი ეს დეტალი. წარმოიდგინეთ ახლა, ესეც რამდენად ძვირიანი დეტალია. და აი ისიც. აი ჩვენი სამუხრუჭე დისკი, მეგობრებო. აი აქ არის დამალული. ალბათ ბევრი შეამჩნევს, რომ ეს მანქანის ტიპის სამუხრუჭე დისკია. ორი მხარე აქვს შუაში ვენტილაციისთვის გაკეთებული და აი ესეთ სამ წერტილში ეს დისკი მაგრდება, ამ შემთხვევაში ეხლა დამაგრებული არ არის დევს უბრალოდ და ეს ჩვენი რგოლი რაც არის, იჭერს ამ დისკს. აქედან ხდება ჰაერი, შიგნით ბადე არის დამცავი, რომ კენჭები არ მოხდეს. ამ დეტალსაც აქვს, აი ესეთი დამცავი ბადე. და რო შევხედოთ ჩვენ კალიპერს,
აქაც აბსოლუტური მისტიკაა. იმიტომ რომ ჩვენ ყველამ ვიცით რომ კალიპერი აი ესე გარედან უჭერს ყოველთვის დისკს, ხო? და ამ შემთხვევაში კალიპერი შიგნიდან დგას. და აი აქ არის დამაგრებული თვითონ ამორტიზატორზე. ესეც აბსოლუტურად უნიკალური სისტემაა მოტო მუხრუჭებისთვის და ერთადერთი მინუსი ალბათ მე მგონი ის არის რომ არ ჩანს ხუნდების ცვეთა, ამ შემთხვევაში ჩვენი ხუნდები ახლებია, მაგრამ აი ესეთი მექანიზმი არის აი აქ ხუნდები როცა ცვდება, აი ეს ის არის იწყებს CRO-ს, აწერია Z ინდიკატორი და აი აქ რომ მოვა, აღნიშნული რო არის, ის ნიშნავს რომ ხუნდები უნდა გამოცვალოთ. ანუ ესეთი მექანიზმი დარწმუნებული არც ისე ძვირი ღირს, მაგრამ არც ერთ თანამედროვე მოტოზე არ არის ინდიკატორი ხუნდების ცვეთის, ხო? რა კარგი ადვილი იქნებოდა, ხო, ადამიანისთვის, რომელსაც არ აქვს ტექნიკური განათლება, მივიდა, შეხედა, არც ერთ მანქანას და მოტოს აი ესეთი ნოუ-ჰაუ არ აქვს. ანუ ამ შემთხვევაში მარტო წინა ბურბალს რომ უყურებთ, ხო? ჩვენ ხედავთ, რომ რამდენი სიახლე ახალი ტექნოლოგიები არის გამოყენებული კონკრეტულად აი ამ მოტოსთვის. ესე იგი, სამუხრუჭე დისკი ავტომობილის ტიპის სხვათა შორის დარწმუნებული ვარ, რომ უზარმაზარი რესურსი იქნება ამ სამუხრუჭე დისკს და ალბათ 100,000 გაივლის მოტო ამ დისკით. დამჭერი თვითონ ხუნდების კალიპერი, რომელიც პირიქით დგას, დახურული სისტემა ამ ყველაფრის და ვენტილაცია, რომ აღარ ვთქვათ არაფერი ბორბლის ფანტასტიურ და ულამაზეს კონსტრუქციაზე. სამუშაოდ საკმაოდ ადვილი არის, ანუ 3 ბოლტი იხსნება ამ ჩვენ ხუბზე და ფაქტობრივად თომა გვაქვს უკვე ყველაფერზე. ასევე სამუხრუჭე დისკის გამოცვლა ადვილი იქნება, იმიტომ რომ მე როცა მოხსენიეს ხუბი დისკიც უკვე თავისუფალი აქვს, თქონა ბორბალი უნდა მოიხსნეს და დისკი განთავისუფლდება. რაც შეეხება თვითონ მუხრუჭის მუშაობას, განსხვავება ნახებმე იმაში, რომ თვითონ ლევერი მუხრუჭის საკმაოდ რბილია, ისეთი გრძნობა თითქოს ჰაერი არის სისტემაში, მაგრამ არ არის ჰაერი, რაღაცა უფრო მანქანასაც გავს ეგ, იმიტომ რომ აი ამ მომენტში როცა თავისუფალი სვლა აქვს, ხო, მუხრუჭი მუშაობს, ანუ ხდება დამუხრუჭება და უკვე ბოლომდე როცა წინაღობა იქნება, ეს უკვე სრული მუხრუჭია. სხვა განსხვავება მე ახლა ხმარებაში ყოველდღიურ ხმარებაში ვერ ვნახე. გარდა იმისა, რომ ფანტასტიურად გამოიყურება ეს, ხო, სამუხრუჭე დისკი, რომელიც ყოველთვის იჟანგება და არც თუ ისე ლამაზია, როცა გარეთ არის მოქცეულია აი ამ კორპუსის შიგნით და 2 დღე ექსპლუატაციის შედეგად შემიძლია ვთქვა, რომ საკმაოდ კარგი და დახვეწილი სისტემა არის. რა თქმა უნდა, უფრო დავაკვირდები ამას, მაგრამ მე მგონი კარგი გამოგონება არის, კარგი ტექნოლოგია გამოყენებული და პირდაპირ გეტყვით, რომ ყველაფერი ძალიან ძვირია და ცოტა ზედმეტად გართულებული, მაგრამ ნუ თქვენ თვითონ შეხედავთ, რამდენად ლამაზია ეს ყველაფერი მოტოზე. ეს პატარა გადაცემა ჩვენ წინა მუხრუჭებზე და კიდევ ბევრი გვექნება, იმიტომ რომ დამიჯერეთ უფრო და უფრო ამ მოტოზე მუშაობის დროს ხდება აი ესეთი საინტერესო სურპრიზები ყველგან და შემდეგ გადაცემაში უკვე მოგიყვებით კიდევ სხვა აბსოლუტურად ახალ ნოუ-ჰაუზე, რომელიც გამოყენებული იქნა ამ ჩვენ ლამაზ Honda VT500i-ზე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.